მოგესალმებით ეთერში ამ თავარი 3 საათზე ახალ ამბებს ნათია ქოქოსაძე გაგაცნობთ. Ქედის მუნიციპალიტეტში მამაკაცი დაჭრეს შემთხვევა სოფელ კოკოტაურში მოხდა, როგორც ცნობილია, დაჭრას წინ უძღოდა კონფლიქტი, დაჭრილი მამაკაცი ამ დროისთვის უკვე კლინიკაშია გადაყვანილი. Რა გახდა შეერაღებული თავდასხმის მიზეზი, ან დაიწყო თუ არა უკვე გამოძიება ამ ეტაპზე უცნობია. Șabatis Tavarši Gasulis, sujetis Šemdek, sadat metadonis programis beneficiari policijos Magalčinosnebs šantaši, adanaša urleps paktis, paktis specialuri sagamudziebos amsahuri da interesda, mamakaci amcutepši gamumdzieblis skithveps pasuhobs. Šegaxsenebt metadonis programis beneficierma Šabatis Tavarš detalurad mouqva tu rogor gaxda is samartal damtsvelebis mkhridan šantašis mskhverpli isqveba rom mas chaudes narkotikuli sašualebebi da aseve miaqenes fizikuli da sitqvieuri sheuratsqopa da Obidze imqopeba axla specialur sagamodziebo samsakhurtan da temis detalebs upro vrclad isqvi ambobs. Ჩვენს კორესპონდენტს ოდნავ მოგვიანებით ჩავთავთ პირდაპირ ეთერში, მანამდე კი შეგვიძლია მოვისმინოთ თუ რას აცხადებს მამაკაცი, რას აცხადებდა ის გამოკითხვაზე შესვლამდე. 21 რიცხვში კვირას სიუჟეტიდან მეორე დღეს და საგამოძიებო სამსახური მოვიდა სახლში ჩემთან და წამომიყვანეს ინტერვიუს ჩასაწერად. Დაკავშირებულ ჩადებასთან დაკავშირებით. Რომ ჩამიდეს ნაკვეთები მიმდინარეობა მაგასთან დაკავშირებით. Ქართული ოცნების თავდასხმა პარტნიორებზე და საერთაშორისო ორგანიზაციის პასუხი პარლამენტის თავმჯდომარეს. ხელისუფლებამ წინა საარჩევნოდ ანტიდასავლური კამპანია გახსნილად გამოაცხადა. ამჯერად ჩალბა პაპუაშვილის სამიზნე გავლენიანი ამერიკული ორგანიზაცია USAID გახდა. ორგანიზაციამ უკვე უპასუხა პარლამენტის თავმჯდომარეს პარალელურად ერთობლივი განცხადება გაავრცელა მესამე სექტორმაც. ნინო ბალანჩივაძე გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში. ნინო, რას პასუხობს ორგანიზაცია საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს და რას ამბობენ არასამთავრობო ორგანიზაციებში? Natia, შეიძლება ითქვას, რომ ნამდვილად ჩალბა პაპუაშვილმა წინა საარჩევნო კამპანია უკვე გახსნილად გამოაცხადა. Მან გუშინ იერიში მიიტანა მესამე სექტორზე ქვეყნის შიგნით არსებულ არასამთავრობო ორგანიზაციებზე და გარდა ამისა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებზე კონკრეტული სამიზნე იყო ამ შემთხვევაში USAID. ჩალბა პაპუაშვილი აკრიტიკებდა უბრალოდ თავდასხმა და იერიში მიიტანა ტოლერანტობის ცენტრის ხელმძღვანელზე ბექა მინდიაშვილზე იმის გამო, რომ ის არ ეთანხმება მის პოზიციებს რელიგიურ საკითხებთან დაკავშირებით და სწორედ ამასთან მიმართებით მან მიმართა USAID-ს ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს იმასთან დაკავშირებით, რომ დაინტერესდეს თუ ვის აფინანსებს ის, რომელ ორგანიზაციას და რაში იხარჯება ეს ფინანსები. თავისუფლად უკვე USAID-მა უპასუხა პარლამენტის თავმჯდომარეს და განცხადებაში, რომელიც ორგანიზაციამ გავრცელა, ხაზგასმით წერია ის, რომ ამერიკის შეერთებული შტატები USAID-ის მეშვეობით ქვეყნის ხელშეწყობის ფარგლებში და საქართველოს საკეთილდღეოდ სწორედ მრავალ ორგანიზაციასთან მუშაობს ქვეყანაში ტოლერანტობის მხარდასაჭერად. ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობა USAID-ის მეშვეობით ქვეყნის ხელშეწყობის ფარგლებში და საქართველოს საკეთილდღეოდ მრავალ ორგანიზაციასთან მუშაობს ტოლერანტობის მხარდასაჭერად. ჩვენ მუდმივი, ღია და გამჭვირვალე კომუნიკაცია გვაქვს საქართველოს მთავრობასთან იმის თაობაზე, თუ როგორ უჭერს მხარს ჩვენი პროგრამები საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. Atma arasamtavrobo organizatsiam ukve gaavtsela ertobrivi ganzkhadeba Šalba Papuašvilis tavdasxmasdan dakavshirebit. Isini fikroben, rom akhla parlamentis tavmjdomarem airchia ghiat tavdasxmis gza mesame sektorze chven saertashoriso partniorebze da is stilobs da kartuli otsneba mtlianat stilobs eklesiis temit manipulirebas tsina saarchevno da garda amisa dges mesame sektorshi darzmnebulebi arian is rom imashi rom martol guns qlav surs rusuli კანონის კანონად ქცევა მათ ვერ მიიღეს. ეს კანონი ერთი მოსმენის შემდგომ ჩვენ ნახეთ საზოგადოების რეაქცია რუსულ კანონთან დაკავშირებით და ახლაც მესამე სექტორის წარმომადგენლები დარწმუნებული არიან, რომ ის იერიში, რაც ჩვენ ნახეთ გუშინ შალვა პაპუაშვილის მხრიდან, ეს არის პრაქტიკაში რუსული კანონის ამოქმედება.
ხელისუფლების გზავნილი სინამდვილეში არის ძალიან მარტივი, ის ბრძვის სამოქალაქო საზოგადოებას ქვეყანაში და ჩვენს დასავლელ პარტნიორებს და პირდაპირ ამბობს, რომ მას არ სურს, რომ ქვეყანაში არსებობდნენ დამოუკიდებელი ინსტიტუციები და ორგანიზაციები, რომლებიც გაბედავენ და გააკრიტიკებენ ხელისუფლებას და ზოგადად ისაუბრებენ ქვეყანაში მიმდინარე და არსებული პრობლემების შესახებ. ხედავთ აშკარად იმას, რომ რუსული კანონი სინამდვილეში პრაქტიკაში უკვე ამოქმედებულია და მიუხედავად იმისა, რომ მას კანონის სახე არ აქვს, ხელისუფლება სხვა გზებით ცდილობს იგივე მიზნების მიღწევას. განაგრძობს ქართული ოცნება თავდასხმას არასამთავრობო სექტორზე მის სტილის ჩავარდნილ რუსულ კანონს და უნდა მისი დაბრუნება და არ წყდება თავდასხმები ამერიკის შეერთებულ შტატებზე და კონკრეტულად USAID-ზე, რომლისგანაც თვითონ მთავრობა საკმაოდ სერიოზულ ფულს იღებს. პრობლემა არის ის, რომ ცდილობენ ხელოვნურად შექმნან პრობლემა და ხელოვნურად წარმოაჩინონ, თითქოს დაპირისპირება არსებობს ეკლესიასა და საზოგადოებას შორის. Mașii roți, eurointegrații, zgzaze, maciori, șoani, sartașori, sopartniori, bismu, capio, motchovna, aristisrom, sakartolos, heli, supleba, munda, itanam, șomlos, rogurs, opoziția, stana sebe, mesame, sector, tan, ahlac, inia, sarčeno, perioči, kartu, moc, neba, rogur, chans, zgzaircia, isini, tauses, mian, kwao, mesame, sectorist, armomat, gelevs, tauses, mian, arasam, tarobo, organizacie, da, eskola, peri, mesame, sectorist, isaris, irtader, tiram, izdama, da, stureberi, kartulos, neba, sahla, sursrom, tavi, supalida, democratie, ulisit, kwao, și ubrăut ar se bobdes. Va globa Nino Balanchivadze sau probta pirta pireterși. Სახელმწიფო ბიუჯეტიდან დახარჯული მილიონობით ლარი და რეაბილიტაციის შემდეგ უფრო მეტი ავარიული შენობა დედაქალაქის ცენტრში. გუდიაშვილის ქუჩის მოსახლეობა საცხოვრებელი სახლების რეაბილიტაციის პროექტით უკმაყოფილოა. ისინი ამბობენ, რომ რეაბილიტაციის დროს მიწის ქვეშა კომუნიკაციების გაყვანისას ისედაც ავარიული შენობები კიდევ უფრო მეტად დაზიანდა. რამდენიმე შენობის სარეაბილიტაციო სამუშაოები სამი წლის წინ დაიწყო და რა ხდება ახლა ადგილზე და რა პრობლემების წინაშე დგანან ადგილობრივები? ირაკლი ბახტაძე გვიამბობს თემის შესახებ უფრო მეტ დეტალს პირდაპირ ეთერში. თავდაპირველად დავიწყებ იმით, რომ გუდიაშვილის ქუჩის რეაბილიტაციის პირველივე წუთიდან ადგილობრივებს ჰქონდათ კონკრეტული პრეტენზიები დედაქალაქის მერიისა და განვითარების ფონდის მისამართით, რადგან მათ არ შეასრულეთ მათზე დაკისრებული ვალდებულებები დროულად და მათ ჰქონდათ გადაცდენები ვადებთან დაკავშირებით, რადგან როგორც ირკვევა 2018 წელს უნდა დაწყებულიყო სამუშაოები, რომელიც გაჭიანურდა და 2019 წელს დაიწყო. ახლა კი მას შემდეგ, რაც როგორც თავად განვითარების ფონდი ამბობს, მათ უკვე დაასრულეს ამ ტერიტორიაზე სარეაბილიტაციო სამუშაოები, თუმცა ადგილობრივები ამბობენ, რომ ეს ეხებოდა მხოლოდ ქუჩის რეაბილიტაციას, თუმცა დაპირება იყო აბსოლუტურად სხვა, რომ განვითარების ფონდი და დედაქალაქის მერია გუდიაშვილის ქუჩის მიმდებარე ტერიტორიაზე მცხოვრებ ადგილობრივებს საცხოვრებელ სახლებსაც გაურემონტებდა და ჩატარდებოდა რესტავრაცია ამ საცხოვრებელი სახლების. განვითარების ფონდი ამბობს, რომ მათ ნამდვილად ჩაატარეს რეაბილიტაცია ამ საცხოვრებელი სახლების, თუმცა როგორც ირკვევა, ეს სარეაბილიტაციო სამუშაოები არის უხარისხოდ შესრულებული, ამის შემდგომ უკვე ადგილობრივებმა დედაქალაქის მერიას მიმართეს კონკრეტული საჩივრის წერილით, რის შემდეგაც თავად განვითარების ფონდმა ვარი განაცხადა ამ სამუშაოს დასრულებამდე და შესაბამისად ადგილობრივებმა საკუთარ თავზე აიღეს მათი საცხოვრებელი სახლების რეაბილიტაცია. ახლა კი განვითარების ფონდი ამტკიცებს იმას, რომ მათ ნამდვილად შეასრულეს მასზე დაკისრებული ვალდებულება და გუშინის ნივთები, რომელიც რეაბილიტაციის ფარგლებში გატანილი ჰქონდა ამავე ფონდს, უკან დაუბრუნეს ამ ადამიანებს და ესენი ამბობენ, რომ მათი საცხოვრებელი სახლები ამ ეტაპისთვის არ არის დასრულებული და შესაბამისად ისინი ითხოვენ კონკრეტულ კითხვებზე პასუხებს, თუმცა უკვე ორი დღეა ეს ადამიანები ითხოვენ დედაქალაქის მერიის წარმომადგენლებთან შეხვედრას, თუმცა ამ დროის განმავლობაში ამ ტერიტორიაზე არავინ გამოჩენილა. 2019 წელში გავაფორმეთ ხელშეკრულება განვითარების ფონდთან და გადის ველოდებით ამ წლებს, გაგვატანი ეს ავეჯი, ყველაფერი გამაგრებას გავაკეთებთ. არავითარი გამაგრება ფუნდამენტიდან აბსოლუტურად არაფერი არ გავუკეთებიათ. ვინარ შევაწუხეთ? ქალაქის მერია, ზედამხედველობა, ნუ ყველაფერი დაავდექით მერე და ჩვენი სახსრებით ავიღეთ ვალები და გავაკეთეთ რემონტები. გუდიაშვილის ბაღი კი არ ააშენეს, კი არ გააკეთეს, დაღუპეს მთელი მოსახლეობა. ქუჩაშია ხალხი დარჩენილი. განვითარების ფონდმა გაგვიყვანა 4 წლის უკან ჩემის კუთვნილ ბინიდან კონტრაქტი გვეწერა, წელიდან ნახევარში უნდა ჩაგვარებოდა სახლი. ამის გარკვეული მიზეზების და გამო, მაგათი დარღვევების გამო, განმოთქვით მეზობლებმა პრეტენზიები და
მათ შორის მეც გამიჩერეს მშენებლობა. მის მერე ვაგრძელებ მე თვითონ რემონტს ნელ-ნელა ჩემი სახსრებით და დღეს მომიტანა განვითარების ფონდმა ჩემი დასაწყობებული ავეჯი, რომელიც ელაგა ლილოს ტერიტორიაზე. მიგვიტოვა რემონტი, შუა გზაში მიგვიტოვა რემონტი, გაურემონტებელი შაგვობა, რაღაცა პრეტენზიები, რომ განვაცხადე მე თვითონ ჩემ სახლში, დარღვევები იყო, სამშენებლო დარღვევები, და ეს რომ განვაცხადე, გააჩერა. თუ არ გინდათ, რომ მაშინ თქვენ თვითონ გააგრძელეთო. განვითარების ფონდმა გუდიაშვილის რეაბილიტაციის ფარგლებში სახელმწიფო ბიუჯეტიდან კოლოსალური თანხები მიიღო, თუმცა როგორც ირკვევა, მათ მათზე დაკისრებული ვალდებულებები არ შეუსრულებიათ. შესაბამისად, ახლა უნდა დაიწყოს შესაბამისად სტრუქტურებმა ამ კომპანიის წარუმატებლობის მისამართლით სამართლებრივი დავა, თუმცა ადგილობრივებს არ აქვთ იმედი, რომ რაიმე სახის პასუხისმგებლობა დადგება იმ ადამიანებს, რომლებაც სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფული გაფლანგეს. Მადლობა, ირაკლი ბახტაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. რაჭაში ამბროლაურის მეორე საჯარო სკოლა ნადგურდება. საგანმანათლებლო დაწესებულებას სახურავი რეაბილიტაციის მიზნით გადახადეს, შენობაში ზამთრის ნალექი ჩადის. ოპონენტები ხელისუფლების კორუფციულ გარიგებებზე საუბრობენ და ეჭვიაქვთ, რომ რეაბილიტაციის დასრულების შემდეგ შესაძლოა შენობის კედლები მდგრადი არ იყოს. ირაკლი ვაჩიპერაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში. ირაკლი, რა ხდება ადგილზე? გადახდილი სახურავი, ნესტიანი კედლები, სველი იატაკი და განადგურებული ინვენტარი. ეს ამბროლაურის მეორე საჯარო სკოლაში არსებული ვითარებაა. საგანმანათლებლო დაწესებულებას რამდენიმე თვისი სახურავი რეაბილიტაციის მიზნით მოხსნეს, თუმცა სამუშაოები გაჭიანურდა, შენობაში კი ნალექი ჩაედინება. ოპოზიციაში სისტემურ კორუფციაზე საუბრობენ და ამბობენ, რომ ოცნების ხელისუფლების მიერ განხორციელებული ინფრასტრუქტურული პროექტები, ისევე როგორც ზოგადად ქვეყანაში, მათ შორის რაჭაშიც, ინგრევა იშლება და ნადგურდება. ხელისუფლების ოპონენტები მოითხოვენ, რომ ჩატარდეს სამხარაულის ექსპერტიზა და დადგინდეს, რამდენად მდგრადია შენობა, რომელსაც თვეები ათობს, და ასევე გამოვლინდეს ის პირი, რომლის უმოქმედობის გამოც შენობა ამ მდგომარეობამდე მივიდა. აი, ასეთი მდგომარეობაა დღეს ამბროლაურის მეორე საჯარო სკოლაში. განათლების სამინისტრო თვითონ ახორციელებს სკოლის რეაბილიტაციას გაკეთების ნაცვლად. ფაქტიურად განათლების სამინისტრო ამბროლაურის მეორე საჯარო სკოლა მიიყვანა ამ მდგომარეობამდე. ჩვენ კატეგორიულად მოვითხოვთ, ჩატარდეს ექსპერტიზა შემდგომი სწავლის პროცესების რამდენად უსაფრთხო იქნება, და მეორე, აუცილებლად უნდა გამოიკვეთოს პასუხისმგებელი პირი განათლების სამინისტროში. ეს არის ცეცხლთან თამაში, იქედან გამომდინარე, რომ კედლები უკვე საფუძვლიანად არის სავარაუდოდ დაზიანებული, საჭიროებს ახალ აუდიტს, ვინაიდან არ მოხდეს ის, რომ როდესაც სასწავლო პროცესი დაიწყება ამ შენობას ღმერთმან უკნას და რამე მოხდეს და ჩამოიშალოს და იქ ბავშვები დაზიანდნენ. ეს არის უდიდესი შეცდომა, რასაც ეს ხელისუფლება ეხლა აკეთებს აი ამ კონკრეტულ სკოლასთან დაკავშირებით. ამიტომ დროზე გამოქვიზდნენ, მოიყვანონ შესაბამისი სპეციალისტები და მოახდინონ ახლიდან შეფასება ამ შენობის მდგრადობის. ჩაუტარდება თუ არა რაჭაში ამბროლაურის მეორე საჯარო სკოლის შენობას მდგრადობასთან დაკავშირებით სამხარაულის ექსპერტიზა, ეს უცნობია, თუმცა ცნობილია ის, რომ ნაგებობაში ამ დრომდე თოვს და წვიმს. მადლობა, ირაკლი ვაჩიპერაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის დაზიანება თბილისის ცენტრში, აღმაშენებლის ქუჩაზე მდებარე შენობას, სადაც რუსეთის მოქალაქეებმა კომერციული საქმიანობის მიზნით ფართი იქირავეს, უკანონოდ საფეხურები მიაშენეს, რის გამოც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის პირვანდელი სახე შეიცვალა. თუმცა საზოგადოების პროტესტის შემდეგ ოკუპანტი ქვეყნის მოქალაქეებს უკანონო მიშენების დემონტაჟი მოუწიათ. მე ვფიქრობ, რომ ეს დაუშვებელი ამბავია. დაუშვებელია, მით უმეტეს, რომ დღევანდელი დღის გადასახედიდან მათი ბოგინი დაუშვებელია. აქ აშენეს საფეხური, ხო? ხო, და მე მეანგრიეს. ხო, და რატო დაანგრიეს? მე ჯარიმა გექნება თუ არ შეიძლება ამ ადგილას მაგის მიშენებაო და რა ვიცი, რუსები არიან, მაგრამ არ ვიცნობთ ჩვენ, არ ვიცით. ჩვენი მოთხოვნა იყო ჯარიმა, თუმცა კანონში როგორც აგვიღწერეს რაღაც არ დევს ის, რომ მოხდეს დაჯარიმება, იმიტომ რომ ეს არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, ეს არ არის რაღაცა უბრალო სახლი ჩვეულებრივი, სადაც
Asta vechte mahome, ce s-a omisit medele de bizgadare, vom începe o inspecție splidan, am adgibei cu ceasul scuelei, da, ahla, care bici cu cum te se fizlat, da, ahla, asta s-a scuedat în surace, are ce s-a scuebe, am ușenă bulii, hoda, care bici, am ușenă tuara, am s-a varat măciorilii. Ras apireps cartulii odsnebara, gegmax, helisupleba, Eurocomisii smir, dat se bulit, hradat, mișe se sruleblat. Ucot snobilerom, cartulii odsneba, manam de dan, se bulit samușa, odgupe, vișek nas, aharapireps, oponente pe gitarț, unebuliarian rom, martole gundi, eurointegrație, istui saciro, reforme bizgatarebas, arapireps, da, amov cevels, da, aseve, da, savlu partnereps, ubralot at webs. Na axatul este o misterie de aici cu opoziția noastră. Ei cum s-a da, David cu samușo am gătit la hotelul ba. Ma ad gămurcăt. Mă gândesc că am gătit la hotelul ba. Te câte beșuie David cred. Mașina de sâmbătă mi-a trecut lebe bisericii mei. Codexul opoziția mă gândesc că eșuas. Câteva coaliții am obosit. Arți samușo jucupi da. Arți comitet de șefuri din da. Arți guali mă gătit da. Am încă RPB al noștri clas. Ideea arisul. Unda iucos tânăpșo unda bolii. Care mo. Să dați rogurți opoziție. Ise umbrăule soba. Șezile certamente. Saubars. Să კითხებზე რომელიც არის ამ 9 ნაბიჯიდან გამომდინარე დასახული. ქართულ მოწებამ ეს პოზირი ერთხელ გამოიყენა, რომ ვითომ სამუშაო ჯგუფში რაღაც გაკეთება უნდა და მეორე ჯერ ამის გამოყენების ფუფუნება არ აქვს, არც დეოლიგარქიზაცია, არც ანტიკორუფციული, არც საარჩევნო რეფორმა, არც სასამართლო რეფორმა, არც ანტიდასავლური კურსი. Ანუ ყველა ის საკითხი, რომელიც არის 9 პირობაში, ვერ შეასრულებენ, ვერ მოატყუებენ და მეორედ ვერ შეაყრიან ნაცარს ხალხ საზოგადოებას თვალში. სამუშაო ჯგუფებში როდესაც ამსაყოფნა არსებობდა ყველა ოპოზიციური ჯგუფში, კერპთა აყვანისმლობას უწოდებს მას. მაგრამ მოცემულობაში რა არის? ეს არის კიდევ ერთხელ იმის ჩვენება, რომ არანაირი რეკომენდაციის შესრულების პოლიტიკურება არ არსებობს. მათ ეშინიათ ოპოზიციასთან ერთად, თუნდაც პროცესის შექმნა მათ დაინახეს ძალიან კარგად, რომ ყველა ოპოზიციური ჯგუფის შესვლის შემთხვევაში ამ მითიურ სამუშაო ჯგუფში, რა თქმა უნდა, იქნებოდა ხმაური, იმიტომ რომ ისინი არაფრის დაკეთებას არ აპირებდნენ. შესაბამისად, ეხლა უკვე შეცვალეს, ასე ვთქვათ, ფირფიტა მოატრიალეს. ქართული ოცნება არის ხელისუფლება, რომელიც აკეთებდა და ყველაფერს გააკეთებს უმავალში იმისთვის, რომ საქართველო არ გახდეს ევროკავშირის და ნატოს წევრი. Samușau ჯგუფები, deoligarchizații, strategia, რომელსაც ივანიშვილის ხელქვეითები წერენ და სხვა ესეთი fake ამბები სინამდვილეში ემსახურება პროცესის იმიტაციას, რომ ქვეყნის შიგნით და ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებში ქართულმა ოცნებამ გააჩინოს განცდა, თითქოს ისინი რაიმე აკეთებენ მას მერე, რას დემოკრატიული ოპოზიცია შეცვლის ქართულ ოცნებას და ჩამოაშორებს ხელისუფლებას, რამდენიმე თვის განმავლობაში იქნება შესაძლებელი 9-ე დათმის შესრულება. Ამდრომდე უცნობი არა გახდა ხანძრის გამოწვევი მიზეზი ბათუმში. მომხდარის შედეგად დაშავებული ქალიკი თბილისში კლინიკაში მძიმე დაზიანებებით არის მოთავსებული. ცეცხლის საცხოვრებელ სახლს გაუჩნდა, შემთხვევის დროს სახლში მცირეწლოვანი ბავშვები იმყოფებოდნენ. დედა კი სწორედ მათი სახლიდან გაყვანის დროს დაშავდა. ქალის ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა, მას სხეულის 50%-ის დამწრობა აქვს მიღებული. Კვირილი ხანძარიაო, მეც გამოვედი სახლში ვიყავი. Რომელი უე აქ ხალხი იყო შეგროვებული და ცეცხლის ჩაქრობას ცდილობდა სხვადასხვა გზით. მილით ხალი ყავდა მოყვანილი და ეცდებოდა ჩაქრობას. ქალბატონმა გამოიყვანა თვითონ. დამწრობა აღენიშნებოდა გარეგნულად რომ შევხედე. რომელი უკვე გამოსულები იყვნენ. დედამ გამოიყვანა მაშინ. დედამ ივაშკაცა ბავშვები ყვნენ. საძინებენ პატარა ოთახში, მან იყო მეორე ოთახი. კვირილის მაგებსაც მოესმა. Შევარდა, შევარდა მოგვი პაციენტები იყო გაჩენილი. Gari ვერ გახსნა, ბავშვების გარი შეამდრია პანჯარა და გამოიყვანა, როდესაც გამოიყვანა, მერე უკვე იფეთქა ცეცხლმა, ანუ მაგრა დაიწვა, მან თვითონ დაიწვა და ბავშვები ფუფსე გადააჩინა, თორა დაუბრუნდა. Სახანძრო პოლიცია ყველაფერი მარტვილი ყველაფერი მოვიდა. Რომში ქურდობის მცდელობისთვის საქართველოს 3 და ლიეტოვის 1 მოქალაქე დააკავეს. Იტალიური მედიის ცნობით ისინი საცხოვრებელი კორპუსის პირველ სართულზე მდებარე ბინაში შესვლას ცდილობდნენ, თუმცა მეპატრონეს სახლში დახვდათ. მათ გაქცევა სცადეს, მაგრამ სამართალდამცველებმა შემთხვევის ადგილზე დააკავეს. დაკავების დროს საქართველოს მოქალაქეებმა პოლიციას წინააღმდეგობა გაუწიეს, ჩხრეკის დროს ამოღებულია ქურდობისთვის საჭირო ხელსაწყოები.
la poliția franceză și Europa. Sohumși centralul Risaga Mopeno Darbazi Daic, asadat Abhazetis eronului galeriei Spondi în Aheba. Cetșlișenobis meore sartul ze Huian Gamit Gacinda, Hanzris Krobași, Tertmeti, Sahanzro Samașolo, Brigada Monacile Obdatumca, Cetșli Mainz Gavcelda, Telșenobaze de Sabolod, Okro Spondi, Tlianat Ganat Gurda. Damțoria Otriata Sinamușevari. Humanitarul acția Enguris Hitan, Mihail Saakashvili's mier inițirebuli humanitarul proiect is parglepsi Sopo Japaridze, ekimebis jgupdan ertad, Enguris Khidis mimdebare Sopel Rukhshi imqopeba medikosebi adgilobrivebs upaso samedicino konsultatsias uzeven. Konsultatsiebze mokhalakheebi droebit okupirebuli Abkhazetidanats gadmovidnen. Sopel Rukhshi, Enguris Khidis mimdebare Sopelshi, khedavt rom Abkhazetidan gadmodian chveni mokhalakheebi, romlotsats ძალიან ჭირდება დღეს ჩვენი მხარდაჭერა, ჩვენი გვერდჩირგომა, იცით რომ რუსეთის მიერ ოკუპირებული აფხაზეთის ტერიტორიაზე ძალიან მძიმე მდგომარეობაშია და სავალალო მდგომარეობაშია ჯანდაცვა და სრულდება ჩვენი აქცია, მე უზრუნველყოფ რომ მუდმივი კონტაქტი და მუდმივი კომუნიკაცია იყოს ჩვენს ექიმებსა და მათ შორის, იმიტომ რომ მათ ეს ძალიან სჭირდება. აქედან გამომდინარე დღეს ვართ ჩვენ აქ და მთელი დღის განმავლობაში უპირობო მხარდაჭერას უცხადებთ მათ. ოქო ჯაფარიძეს და ლალი ჯანაშია ჩვენი პედიატრის საკვირაბაჭოთის მნიშვნელოვანია ჩვენ თავბადონალისტებს თბილისში გავდივართ და როცა გამიგეთ რომ არ შეხვდებოდა ასეთი შეხვედრა, რა თქმა უნდა ძალიან გამგხარდა და ჩამოვედით მათგან ბავშვებით. ეს ისეთი კარგი ხარია, იმედია როგორჯერ არ იქნება. რა თქმა უნდა მეც აი ასამდე პენსიონერებს 50 წელს გადაწყვეტილი ხალხი ყოველს ვაწუხებს სახსრებს. დღეს აქვს საშუალება იმისი რომ ყველა ექიმები ახოთ. Afganetchi kerzo rusuli tvitmfrinavi chamovarda Rusetis saaero transportis federaluri saagentos press samsakhurshi atskhadeben rom samokhalako aviatsiis sakhmtsipo reestrshi registrirebuli tvitmfrinavi radarebidan 20 yanvris ghames gakra. Reuters tsnovit tvitmfrinavi indoetidan rusetshi charterul reisis asrulebda. Aviakatastrofis dros bortze ekipashis 4 tsevri da 2 mgzavri imqopeboda. Tsinasari monatsemebit avariis mizezi zravis gaumartaoba gakhda.